Mediatorii მცირე და საშუალო საწარმოებში ეკოინოვაციური მიდგომების გასაცნობად პრესტურის მონაწილეებმა დაათვალიერეს საწარმოები, რომელთაც უკვე გადადგეს გარკვეული ნაბიჯები თავიანთი წარმოების პროცესის განახლებისკენ. Მონაწილეები ადგილზე გაეცნენ ეკო ჯორჯიან გრუპის, ბიოდიზელ ჯორჯიას, ყვარლის ბაგას და სართიჭალა ვაინ ერდ მენეჯმენტის მუშაობის პროცესებს. Მედიის წარმომადგენლებმა მოინახულეს სოფელ ალტოში მდებარე ენერგოეფექტური საბავშვო ბაღიც, რომლის რეაბილიტაცია ევროკავშირის მხარდაჭერით განხორციელდა. Მედიატორი სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის ორგანიზებით ჩატარდა. Დრადის საჯარო შესყიდვები და ეკო ეტიკეტირება, ეს არის ძალიან ახალი პლატფორმა. Საქართველოს მთავრობამ უკვე განახორციელა ეროვნულ კანონმდებლობაში ცვლილებები, ეს გამომდინარეობს ასოცირების ხელშეკრულებიდან და ძალიან კარგია, რომ ეს ცოდეს საზოგადოება. Საზოგადოების ცნობიერების ამაღლება ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი და პირველ რიგში მედიასთან შეხვედრა იყო ძალიან განსაკუთრებული. Პრესტურის მთავარი მიზანი იყო გვენახა საწარმოები და გაგვეგო, როგორ იყენებენ მწვანე ეკონომიკის ელემენტებს. საქართველო ევროინტეგრაციის გზაზე იმყოფება და ქვეყანა ცდილობს ევროპის ქვეყნების გამოძილება პრაქტიკაში გამოიყენოს, რათა ხარისხიანი და უსაფრთხო პროდუქტი აწარმოონ.